თბილისის საქალაქო სასამართლოში დღეს ლელო ძლიერი საქართველოს ლიდერების ბადრი ჯაფარიძისა და მამუკა ხაზარაძის პროცესები გაიმართა სისხლის სამართლის საქმეებზე, რომელიც ოპოზიციონერი პოლიტიკოსების წინააღმდეგ წულუკიანის კომისიაზე გამოუცხადებლობის გამო აღიძრა. ჯაფარიძის ადვოკატებმა დღევანდელ სხდომაზე 3 შუამდგომლობა დააყენეს. პირველი თია წულუკიანის და ეგრეთ წოდებული კომისიის წევრების მოწმის სახით გამოკითხვა შეეხებოდა. მეორე მოსამართლის აცილებას, მესამე შუამდგომლობით კი დაცვის მხარემ ჯაფარიძის საქმის შეწყვეტა მოითხოვა. მოსამართლე ირაკლი შვანგირაძემ არც ერთი მოთხოვნა არ დააკმაყოფილა. დარღვეულია კონსტიტუციის 52 მუხლის მოთხოვნა, დარღვეულია თვითონ კომისიის მიერ გადაწყვეტილების მიღების პროცედურა. ანუ უკანონო კომისიამ მიიღო უკანონო გადაწყვეტილება, ამაზე იყო პირდაპირ მითითებული საგამოძიებო კომისიაზე. ამავდროულად მოთხოვნილი იქნა იმ ადამიანების მოწმედ დაკითხვა, რომლებმაც მოითხოვეს ჩემი სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობა. ანუ ვინც ირჩივლა პროკურატურაში იმ ადამიანების მოწმედ დაკითხვაზე უარი თქვა პროკურატურამ და შესაბამისად სასამართლომაც. ანუ პასუხი მარტივი. იმიტომ რომ მათი მოყვანა ძალიან მნიშვნელოვანი არის მოწმეებად, რომ ამ გამოკითხვისას გამოვლინდება კიდევ ერთხელ თუ როგორ ფეხქვეშ გაითელა კანონის უზენაესობა. თანებულ საქმეზე გამოძიების მიმდინარეობისას დაცვის მხარემ არ ჩაატარა იმ მოწმეთა გამოკითხვა, რომელთა დაკითხვაც შემდგომში სურდათ სასამართლოში. შესაბამისად მათ არ წარმოუდგენიათ შესაბამისი გამოკითხვის საქმეები, გასაუბრების საქმეები, ამიტომ ბრალდების მხარემ მოითხოვა ამ მოწმეთა დასაკითხკვირთა სიიდან ამორიცხვა, რაც დაკმაყოფილდა სასამართლოს მიერ. ჯაფარიძის პროცესის დასრულების შემდეგ საქალაქო სასამართლოში მამუკა ხაზარაძის საქმის განხილვა მტკიცებულებების დასაშვებობაზე მსჯელობით გაგრძელდა. ლელოს ლიდერების წინააღმდეგ დღეს პროკურატურას პატიმრობის გამოყენება არ მოუთხოვია, რადგან ხაზარაძესა და ჯაფარიძეს აღკვეთის ღონისძიების სახით შეფარდებული 50,000 ლარიანი გირაო გადახდილი აქვთ. თუმცა ოპოზიციონერ პოლიტიკოსებს ერთწლამდევადით თავისუფლების აღკვეთა ან ჯარიმა მაინც ემუქრებათ. ეს იმ შემთხვევაში, თუ სასამართლომაც საბოლოოდ დამნაშავეება ცნობს. ჯაფარიძის შემთხვევაში მოსამართლე ირაკლი შვანგირაძის და ხაზარაძის შემთხვევაში მოსამართლე ლევან გელოვანის გადაწყვეტილებით ლელოს ლიდერების საქმეები სასამართლოს არსებითად განსახილველად გადაეცა. ამდენ ხანს 2 საათია ვლაპარაკობთ ოქმზე. რა უდგა წინ რომ ეს ოქმი შემდგარიყო? დაავიწყდა ვიღაცას ოქმი, თუ დაავიწყდეს ეგ დაარღვია. ამის დაოქმებას, თუნდაც სამუშაო შეხვედრის დაოქმებას, რა უნდოდა და თუ ოქმი იქნებოდა კანონის მოთხოვნის შესაბამისად, ეს არგუმენტი არ იქნებოდა. არა, შეიძლება დაგობათ, რატო და ხმას ნუუწევ? რაზე უწევთ? ხო, თქვენ უწევთ, ჩემთან, ხო, პირველად გეუბნებით, ქართული არ გესმის? რაზე? დასაკუთრებულ განჩინებას განმოგცემთ. მე გამომეცით, მაგრამ მე შუამდგომლობას ვაყენებ. დააყენე მე არ ვიცითო საფუძველი, გითხარი განმოგცემ, რომლის გასაჩივრებელი. ჩემთვის გაუკვეველია თქვენი საფუძველი, სამართლებრივი სამართლებრივი გაუკვეველი განმოგეცემა. და რატომ ეჩხუბებით, ვერ გავიგე. რატო ხიზიან რამდენჯერმე გითხარი და ძინობას მოუყვე. ეგ რა უზდელო სიტყვა რა გავაკეთე, მითხარი, რა ვთქვი, არასწორი და ევა ოჯახის გეიყო გუში თუ გუშითი. წესიერად მოიკვეთა. მე რა შუაში? ოჯახის შვილები გეუბნები წესიერად მოიქეცინე. ბატონო მოსამართლე, ჩემი ერთი წუთის სასამართლო მიმითითოს თქვენი კოლეგებია და არა ერთი წუთი გამოვასწორეთ სასამართლო მიმითითოს რა იყო ჩემს ხმა საუბრობ და ცოტა ზემო ხმა მაღალი მაქვს ბატონო მოსამართლე. ისაუბრეთ. ხო და მე რა ვსაუბრობ? აგვარი ბრძანდები. სამუშიაო. მე გელოვანი ვარ და წესიერად მოიქეცი. რა შუაშია? ხმა არა, თუ გინდა სამუშია რო ხარ და ხმასიც წესიერად. არა, ვერ ვიტყვი ბატონო მოსამართლე. როგორ ხდები მიხდი გეუბნები მოსამართლე გეუბნება არ გზღუდა არაფერში. განმოგცემ დასაკუთრებულ განჩინებას საზოგადოების მე აცილებას ვაყენებ თქვენსას. ხო, აცილებას ვაყენებ. თქვენს აცილებას ვაყენებ. ახლა მოისმინეთ ხარეთ ოპოზიციები და თქვენც მიმართ ხო დაუყენებიათ აცილება ხო ყოფილა კაცო ამისანა შრომგულმა რა მე არ გზღუდავ არამე მეტი მოვისმინე. ოპოზიციონერ პოლიტიკოსებს, რომელთა წინააღმდეგაც იდენტური საქმეებია აღძრული, აღკვეთის ღონისძიებაც სხვადასხვა ოდენობის გირაო აქვს შეფარდებული. 20,000-ის გადახდაზე უარი თქვა თავდაცვის ყოფილმა მინისტრმა ირაკლი ოქრუაშვილმა, რის გამოც აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობა 14 მაისს შეუფარდეს. გირაოს გადახდას არაპირებენ არც ზურია ჯაფარიძე, ნიკა გვარამია და ნიკა მელია. ჯაფარიძის პროცესი 22 მაისს არის ჩანიშნული. ოპოზიციონერი პოლიტიკოსი დარწმუნებულია, რომ ოქრუაშვილის მსგავსად მასაც დაიჭერენ.